ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღეს სახელითა, მამისაითა და ძისაითა და სულისაცმელისაითა ჩვენთან არს ღმერთი. დღეს ჩვენ შემოვიკრიბეთ, რათა შევამკოთ ზნობითა მეოხი მხურვალე და მცველი დაუძინებელი. დღეს ჩვენ შემოვიკრიბეთ, რათა მადლობა უთხრათ ჩვენს დედას, წმინდა ნინოს, რომელიც პავლე მოციქულივით, რომელიც კორინთელებს მისწერს დღევანდელ წერილში და ეუბნება, რომ რაღათუ ბევრ მზარდულ გესხნეს, არამედ არამრავალ მამა, რამეთუ ქრისტე იესო ის მიერ სახარებისა მისგან მეგ შევთქვენ. და როგორც პავლე მოციქულმა ქრისტე იესო ის მიერ სახარებისა მისგან შვა კორინთოში ქრისტიანული სამწყსო და ქრისტიანები, ასევე წმინდა ნინომ დედამ ჩვენმა ნათლისღების მიერ შვა ჩვენ ქრისტე იესო ის მიერ. და რა უნდა გავაკეთო ჩვენ პირველ რიგში იმისათვის, რომ სათნო იყოს ეს ჩვენი დედა ნინოსთვის და მიითვალოს ეს ჩვენი მსახურება და გაგვიწიოს ხურვალე მეოხება უფლის წინაშე, რათა შეგვიწყალოს ჩვენ უფალმა ჩვენ და ჩვენი ერი. არ არის ეს სიტყვები ნათქვამი შემთხვევით, რომ შევამკო დღეს ზნობითა მეოხი მხურვალე მცველი დაუძინებელი. რომ წმინდა ნინო არის დაუძინებელი მცველი საქართველოსა და ჩვენი პატრიარქი, რომელიც ეკლესიაში მრავალ წმინდანს შეხვედრია, რომლებიც ახლა უკვე წმინდანად არიან შერაცხულები, და მათ შორის თქვენ ისით, რომ ჩვენი უწმინდესი, ეხა რომ მის ტიტულში რომ არის ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი, იგი პირველი შემოქმედელი ეპისკოპოსი იყო და შემდგომ აფხაზეთში მოღვაწეობდა იგი უდემთავრად, და იქ რა თქმა უნდა შეხვდა ბევრ მოღვაწეს, მათ შორის გლინის უდაბნო გაგონილი გექნება თქვენ, და იქედან ბერები რო გამოდევნეს, მათი ნაწილი სწორედ აფხაზეთში იყვნენ და იქ მოღვაწეობდნენ, მაგრამ მათ შესახებ არავინ არაფერი არ იცის. როგორ ჩანს უწმინდესი შეხვედრია მათ და მისი ნათქვამიდან, მისი მოყოლილიდან, მოთხრობილიდან ვიცი ჩვენ, რომ აი ბერებს ერთ-ერთს იმ წმინდა ბერს წმინდა ნინო გამოეცხადა და ესე უთხრა, რომ მე დღესაც სახარები დავდივარ და ვქადაგებ ქრისტიანობა საქართველოში. ამიტომაც შემთხვევით არ არის ნათქვამი, რომ მეოხი მხურვალე მცველი დაუძინებელი. პირველი მეოხი მხურვალე და მცველი ჩვენი დაუძინებელი იცი თქვენ, რომ არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედა ჩვენი, რომელსაც წილად ხვდა ჩვენი ქვეყანა, და თქვენ ისით, რომ მის მაგივრად საქართველოში წარმოგზავნილ იქნა ანდრია მოციქული. ანდრია მოციქულმა საქართველოში დააფუძნა ეკლესია, მაგრამ ვინაიდან და რადგან უმრავლესობა ჩვენი ხალხის მიდრეკილი იყო წარმართობისაკენ და კერძსახურებისაკენ, ქრისტიანული თემები არსებობდა, მაგრამ ესე განცხადებულად არა. გამტკიცება ჭირდებოდა, გაძლიერება ჭირდებოდა ქრისტიანულ სარწმუნოებას, და აი წმინდა ნინო სწორედ დედა ღვთისმშობელს ევედრებოდა განსაკუთრებულად. ჩვენ ვიცით, გადმოცემა, რომ მის სენაკში იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, წმინდა ნინოს სენაკში, და სწორედ მას ევედრებოდა წმინდა ნინო. ჩვენ ახლა წმინდა ნინოს შესახებ თითქმის ყველა მის ხსენებას ვიხსენებთ, მაგრამ ვინაიდან და რადგან მეტი არაფერი არ გაგვაჩნია, რომ მის ხსენებასთან დაკავშირებით თქვათ, ესეც გარკვეული მსხვერპლია ჩვენის მხრიდან, რომ მცირედ მაინც გავიხსენოთ მისი ცხოვრება, იმიტომ რომ ეს უძველესი ტრადიცია ეკლესიაში არის, რომ როდესაც წმინდანები აღესრულებოდნენ, იკრიბებოდნენ მორწმუნეები მათ საფლავებთან, აღასრულებდნენ ლიტურგიას, წირვას და იხსენებდნენ მათ ცხოვრებას.
შესაბამისად ჩვენს გავიხსენოთ მცირე წმინდანინოს ცხოვრება, ვიცით რომ პირველ რიგში ვიცით რომ ის არის კეთილ ნიადაგზე აღმოცენებული და ეს კეთილი ნიადაგი არიან მისი მშობლები ზაბულონი და სოსანა, რომლებიც ზაბულონი კაბადოკიელი იყო და შემდგომ იგი წავიდა რომში და მაქსიმიანე იმპერატორისგან დიდი პატივი და ღირსება მიიღო, მხედართავრობა. ზაბულონი ასევე მოციქულთა სწორია, შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ მას მიაწერს ისტორია ბრანჯთა, ანუ ფრანგთა მოქცევას და განათლებას. ეს ამბავი ისი თქვენ, როგორც იყო ერთ-ერთი ბრძოლის დროს, როდესაც მან ტყვეც წამოასხა მთავრები მათი და ისინი იმდენად მოიხიბლენ ზაბულონის ახოვნებით, ვაჟკაცობით, რომ ესე უთხრეს მას, რომ გადაწყვეტილიყო უკვე მათი დახოცვა, მაგრამ ესე უთხრეს ზაბულონს, რომ ჯერ გვაზიარე შენ სარწმუნოებას, ნათელი გვეცი და მერე ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ აღსრულდეს განაჩენი. რა თქმა უნდა, ზაბულონმა სთხოვა პატრიარქს, მოინათლნენ ისინი. შემდეგ იმპერატორისგან მან მათი სიცოცხლეც გამოითხოვა და სიცოცხლეც კი აჩუქა მათ და ამის შემდგომ იგი მიემართება საფრანგეთში და აი იქ სწორედ აღესრულება მოქცევა და განათლება და მონათლვა ფრანგი ერისა. გარკვეული დროის შემდგომ, როდესაც წმინდა ნინო 12 წლის გახდა, მოკლედ ვამბო ჩვენ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვა რამეზე უფრო ვეშურებით, უფრო სხვა რამე როგორ ვთქვათ, როდესაც წმინდა ნინო გახდა 12 წლის, ზაბულონის შესახებ ბოლო ცნობა გვაქვს ესეთი, რომ იგი წავიდა უდაბნოში და ხოლოსა ზრახვიდა, მხოლოდ ღმერთმა იცის მისი მოღვაწეობის შესახებ. მაგრამ ერთი რამ ადამიანები ვართ, ჩობლები ვართ და ერთი რამ კი ფაქტია ის, რომ ზაბულონის მხურვალე ლოცვები შეეწეოდა წმინდა ნინოს და სწორედ ზაბულონისგან იმემკვიდრა წმინდა ნინომ ის მოციქულებრივი მოშურნეობა, რომელიც მას ჰქონდა. შეეწეოდა მას მამის დალოცვა, კურთხევა, ლოცვები და დედა ღვთისმშობელი, რომელსაც იგი წმინდა ნინო ევედრებოდა, როგორც გითხარით, მის სენაკში, გამოეცხადა ერთ დღეს და უთხრა, რომ იგი წასულიყო იმ ქვეყანაში, სადაც უფლის კვართია. აი ეს ისტორიები, ყველაფერი ნინომ, წმინდა ნინომ მოისმინა მისი გამზრდელისგან, სარასგან, რომელიც იყო უფლის საფლავის მცველი და მომლველი და იყო დიდი ქრისტიანი ადამიანი და მისგან მოისმინა ეს ისტორია ყველაფერი და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა მისცა მას ჯვარი ვაზისა და უთხრა, რომ ჩემი ლოცვა და შეწევნა არ მოგაკლდება შენ და მოემართება წმინდა ნინო საქართველოში და დაახლოებით 35 წლის მანძილზე იგი მან მოიქადაგა მთელი საქართველო და როგორც პავლე მოციქული დღევანდელ წერილში ამბობს, რომ მობაძავ ჩემ და იყვენით ვითარცა მე ქრისტესა, აი სწორედ მსგავსი ანდერძი დაგვიტოვა ჩვენ წმინდა ნინო. მე მინდა რომ წაგიკითხოთ ეს ანდერძი, რომ არ ვიცი, შეიძლება ხშირად კითხულობთ ამ ანდერძს, მაგრამ შეიძლება კარგახანი არ წაგვიკითხია, შეიძლება საერთოდ არ წაგვიკითხია. მე ფიქრობ, რომ ყველა ქართველმა უნდა მოისმინოს ეს სიტყვები, რომელმაც უშუალო წმინდა ნინოს ნაანდერძევია და ნახადაგებია. დაიცევით კიცეთ მართალი სარწმუნოება, ქრისტიანობა და ბეჭედი წმინდისა ნათლისღებისა, რომლითა აღიბეჭდენით. რამოთუ აჰა ესერა ყოველი მოილტიანო ღვთივ დაცულისა მეფობისა თქვენისა, აღსარებად ქრისტესა და ძიებად სულთა და ხორსთა კურნებასა. ყოველთა შემდგომითი შემდგომად მიუთხრობდით აღსრულებულთა დიდებულებათა, ღმრთისათა და სასწაულთა მათ საკვირველთა, რომელი იხილენით. რაითა დღითი დღე აღემატებოდეს და განძლიერებდებოდეს და გამრავლდებოდეს სამწყსო ქრისტესი,
რაითა განათლებული სული სამიერ და ერთ სამწყსო ქმნილი, ერთბამად ცხონდებოდი სოფელ სამას და შეზღუდვილი. Და დაცული მის მიერ იხარებდეთ და მერმე სამასა უკნესა სუფევასა მის თანაიშვებდეთ ჩვენით ამით აღარა წარმავალითა არამედ სამარადისოდ დაუსრულებელითა. აი როგორც პავლე მოციქულმა მისწერა თავის მრევლს რომ მობაძავ ჩემ დაიყვენით ვითარცა მე ქრისტესა, ასევე წმინდა ნინომ მოკლე შინაარსი აი ამ ანდერძის ის არის რომ მობაძავ ჩემ დაიყვენით ვითარცა მე ქრისტესა, არაფერი მისთვის თავისთავისთვის თქვენ ხედავთ არ უთხოვი ამას, ჩვენთვის მიუხედავად იმისა რომ 35 წელი მოციქულებრივად მოღვაწეობდა ჩვენთვის მას არაფერი არ უთხოვია, ერთადერთი რაც თხოვა რომ დაიცვენით მკიცეთ მართლმადიდებლობა. და საკვირველია ის რომ აი ამ 35 წლის მანძილზე არავინც მისი სახელიც კი არ იცოდნენ. უმეტესობა საქართველოში მას ისნობდა როგორც ტყვეკალი და მისი აღსრულების წინ გაცხადდა ეს ისტორია რომელიც ჩვენ ახლა ვიცით მის შესახებ და რომ ის იყო კაბადოკიელი ზაბულონის და სოსანაც ასევე კაბადოკიელი იყო მისი ძმა იობენალი რომელიც შემდგომში იერუსალიმის პატრიარქი ხდება ასევე კაბადოკიიდან იყვნენ და მშობლების გარდაცვალების შემდგომ წავიდნენ და ეს ყველაფერი გაცხადა მისი აღსულების წინ. რაც შეეხება ტყვე ქალს და იმას რომ იგი თავისთავად ტყვეს უწოდებს, ამის შესახებაც ჩვენ შეგვიძლია პარალელი გავავლოთ პავლე მოციქულთან რომელიც ამბობს რომ მე კრული ვარ ქრისტესი. და წმინდა ნინოც სავარაუდოდ ამბობს რომ იგი არის ტყვე უფლის სიყვარულით და დატყვევებული და მას ხანაირად არ შეეძლო რომ მთელი თავისი ცხოვრება და რაც მას გააჩნდა მან მიუძღვნა უფალს. ბოლო მისი მოღვაწეობა ეკუთვნის თიულებს ერწოთიანეთში, მთიულეთში, კახეთში იქადაგან მან ბოლოს და სწორედ კახეთში აღესულა სადაც აი ბოდვის იცი თქვენ ეს წმინდა ადგილი ბოდვის დედათა მონასტერი და სიკვდილის წინაც მისი თხოვნა იყო ძალიან მოგზალებული, უბრალოდ არაფერიც არ უთხოვია, მან ითხოვა ზიარება. და ესე საგზლად სამარადისოდ თანაწარიტანა და ჩვენ დაგვიტოვა აი ესეთი ლოცვა და კურთხევა და რაც თავარია ჩვენ წმინდა ნინომ რა თქმა უნდა, მე გითხარი თქვენ რომ მანამდეც იყო ქრისტიანობა საქართველოში, წმინდა ანდრია მოციქულმა დააფუძნა ეკლესია, მაგრამ წმინდა ნინო ესე იგი როგორც დედა ღვთისმშობელი, მარადის ძველია ჩვენი და მარადის ფარველი, ასევე წმინდა ნინოც მარადის ძველი და მარადის ფარველია ჩვენი და მან მოგცა ჩვენ ისეთი ძლევა, რომლითაც ერთადერთი ძლევა არის ეს, რომლითაც ადამიანის ძლევს ამსოფელს. ეს სოფელიო ბოროტსაზე და დგასო ამბობს მოციქული და ჩვენ მაგის დროს წუთი სოფელი არ გვაძლევს რომ ჩაუღრმავდეთ ამას, რას ნიშნავს ესა რომ სოფელი ბოროტსაზე და დგას, მაგრამ მე გეტყვი თქვენ, შეხედეთ ყოველდღიურ სიბოროტეს, ყოველდღიურ სატკივარს, ყოველდღიურ საწუხარს, რომლის შესახებაც უფალი ამბობს რომ თქვენ უზრუნოთ ხვალისათვის კმარს დღისამი სიბოროტეთვის. და აი ამ ამასოფლის სიბოროტეს ერთადერთი რითი ძლევს ადამიანი რის შესახებაც იოანე მოციქულის კათოლიკე ეპისტოლე წავიკითხე ჩვენ გუშინ, რაიარს რომლითაც ძლევს სოფელს არამედ რომელს არ წმენეს ვითარმედ იესო არს ძეღვთისა. აი ეს ძვირფასი მარგალიტი, ჩვენი ძვირფასი სარწმუნოება რითაც ჩვენ ძლევთ სოფელსა და დღემდე გვიძლევია და აწდამარადის ძლევთ თუ ინებებს ღმერთია თუ ვიდგებით მართალ სარწმუნოებაზე, ლოცვითა ხურვალე ლოცვითა მეოხებითა წმინდისა დედისა ჩვენისა მოციქულთა სწორისა ნინო ქართველ განმანათლებელისა და მოწყალებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა რომლისა თანა მამასა შენის დიდება სული წმინდითურ უგუნითი უგუნისამდე ამინ.